Kaukasia. Problemebi, riskebi da gamotsovebi. Radio Georgian Times-i წარმოგიდგენთ. Mamuka Areshidis საავტორო გადაცემას Kaukasiuri აქცენტები. Მოგესალმებით. Ვიწყებთ ჩვენ პირველ გადაცემას. Kaukasiuri problemebis თაობაზე, Kaukasiuri აქცენტები ქვია ჩვენ გადაცემას. Და სასიამოვნოა ამ structuris მაყურებელთან და მსმენელთან შეხვედრა. Რა გითხრათ, დიდი ხანია თემაზე, რომელსაც კავკასია ქვია, მუშაობ. Ძალიან ბევრი რამ არის საზოგადოებისთვის საინტერესო, ადამიანები ხშირად მისვამენ ხოლმე სხვადასხვა ტიპის შეკითხვას, როგორც პოლიტიკის ნაწილში, ისე ეთნოლოგიის, ისე ენათმეცნიერების და ასე შემდეგ. Terminit, prostorit, titulit schimbă manicis, caucasiologis, magram, tavari sarari, tavari albatisari, ra tipis region și tsovrupt, tas karkier, sa zogodoba se sa intereseps, ra tipis gamocove biarsebups, ram din etmnișnelovanie, titon regioni, psopoliostvis, da, ra se gudzlie, cunșev tavazot, psopolios, regionis kverne. Am ყველა ამ თემაზე ბუნებრივია პირველივე გადაცემაში ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მე მაინც გონია, რომ ყველაზე აქტუალური თემა ამ თვეში არის ყარაბაღი და მსოფლიოს ინტერესი ამ ფაქტის ყარაბაღის ყარაბაღში განახლებული კონფლიქტის მიმართ და მისი შედეგების მიმართ ბუნებრივია ესეთი ინტენსიური ვიზიტები სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლების რეგიონში, მათ შორის თბილისშიც, ამას მოწმობს. Მე შეგახსენებთ, რომ ამ სტუდიის, ჩვენი სტუდიის უკვე დღეიდან ტელეფონის ნომერია 032, ეს კოდი მოგესალმებით 281-0101. თქვენ შეგიძლიათ გადაცემის განმავლობაში კითხვა გამისვათ, მე შევეცდები გიპასუხოთ და გარდა ამისა შეგიძლიათ მოგწეროთ შესაბამისი Facebook გვერდის მეშვეობით. Tu atropt stumare aram caos. Studie și e zare ce me buri formate, e să tocat, e mic ce nu e rușul lor tirtobam condes. Tu când era să curule, tu zaci rugaf te pas stumar să-ți mă uiți, tu când tu s-a interesat ekneba, să te adam iani, romelime, vinme, șegiliet, ce am tavazot kidevat. Ahlaki David Scott sau bare imaze, rahteba, ratipis ca moțoibi ca acin, ahali ca moțoibi am pactma, arabahis maulinima, და რა პერსპექტივა აქვს რეგიონს მთლიანად. Მოდი ცოტა ისტორიიდან დავიწყოთ. Მოგესალმებით. 30 წელზე მეტია გრძელდება ყარაბაღის კონფლიქტი და ესეთი ხან ცხელ მდგომარეობაშია, ხან დაკონსერვებულ მდგომარეობაშია. Ეს რასაკვირველია, არის ასეთი ვითარება არის ამ ვითარებას განსაზღვრავს მსხვილი მოთამაშეების აქტიობა და სურვილი იმ მოთამაშეებისა, რომლებიც აქტიურები არიან სამხრეთ კავკასიურ პოლიტიკურ სივრცეში. Მოდი ჩამოვთვლი მე ამ მოთამაშეებს, მაინც 90-იან წლებიდან მოწყობილი დღემდე ეს იყო კრებითი დასავლეთი, რომელიც ინტერესები ნელ-ნელა იქცა ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებულ შტატების ინტერესებად. Ეს არის რეგიონის მოთამაშეები, მსხვილი თურქეთი და ირანი, ეს არის რუსეთი, რასაკვირველია. Tradițiuli, ასე ვთქვათ, მოკიშპენი სამხრეთ კავკასიურ პოლიტიკურ სივრცეში და ამას ყველაფერს ახალი მოთამაშე დაემატა ბოლო წლებში, ეს არის ჩინეთი. Ესე იგი, რამდენის ხალხი და საზოგადოებაა დაინტერესებული მოკლედ კავკასიაში მიმდინარე პროცესებით. Და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ უნდა შევთანხმდეთ ამაზე ყოველ შემთხვევაში, ეს შემი მოსაზრება, მაგრამ მაინც გონი რომ შესათანხმებელია თქვენთანაც. Სხვა მოთამაშეების ინტერესები ასე იკვეთება დაახლოებით, რომ მათ უფრო აწყობთ გაყინული კონფლიქტი, ვიდრე მოგვარებული, ვიდრე გადაწყვეტილი კონფლიქტი. რადგან გაყინული კონფლიქტის შემთხვევაში, დაკონსერვებული კონფლიქტის შემთხვევაში უფრო მარტივია საკუთარი პოლიტიკური ინტერესების გატარება ცხოვრებაში. Და გარდა ამისა, გაყინული კონფლიქტის მახასიათებელი კიდევ ის არის, რომ გაყინულ კონფლიქტს ინარჩუნებს რამოდენიმე მსხვილი მოთამაშე ერთად და საშუალებას არ აძლევს მოწინააღმდეგეს, რომ მეორე მხარეს, რომ მან
să te cot moașerhos inițiativis chelși aghiba. Dar am asupra știți un conflict ismul națiile bismul națiile mcharebi am spus motamașe epistvis mati interese bi plus tot conflict ismul națiile bism interese bi meu roharis chovanicteva. Sunt zuharod da cei n-am spus omrăvi magaliti guac cei săcutari conflict epten la cășile bit. Abhazeti ikne ba istoria grezote boli samcret oset. Igi bim gomareu ba ico zustat Qarabaghshi. Tumse unda gitkvas rom erti periodi soplio tanamegobroba sakmaot izalisqmeba savlende imistvis rom es konflikti moeguarebina. Konflikti romelits 94 cels dakonservda. Am konflikts aseti intensivuri molaparakebebi miqveboda მთელი პროცესის განმავლობაში. Განსაკუთრებით საინტერესოა ეგრეთ წოდებული მადრიდის ხელშეკრულება, სადაც იგულისხმებოდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ სომხურ მხარეს უნდა დაეთმო შვიდი მიტაცებული რაიონი, ასე წერია ამ დოკუმენტში, რომელიც ყარაბახის გარშემო მდებარეობდა. Ამ შვიდი რაიონიდან ხუთი არის სამხრეთში, აღმოსავლეთში და ჩრდილოეთში ყარაბახის და ორი არის რაიონი, ორი რაიონია, რომელიც ზედეკვრის უბრალოდ ყარაბახსა და სომხეთს შორის მდებარეობს. ეს არის ქელბაჯარის და ლაჩინის რაიონები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაიონებია, იმიტომ რომ პრაქტიკულად ამითი ხდება ამ ორი რაიონის ტერიტორიიდან ხდებოდა სომხეთის კავშირი ყარაბახთან. სოჩურის ქელბაჯიარის რაიონს საინტერესო ბიოგრაფია აქვს. მე საბჭოთა პერიოდს გულისხმობ, იქ 20-იან წლებში განლაგებული იყო ეგრეთ წოდებული ქურთული ავტონომიური ერთეული. ესევე ერქვა რუსული აბრევიატურას ვიტყვი ჟღერს ხვანაირად კრასნიკურძისთან. Ну, мере мохта миси гаукмеба, ам культурული მოსახლეობის ან ასიმილაცია, ან ადგილების ადგილიდან წასვლა და ბევრი სხვა. Ასე რომ, მოკლედ აი 99 წლის მერე ყველაზე საინტერესო დოკუმენტი რომელიც შეიქმნა, ეს არის მადრიდის ხელშეკრულება, სადაც იგულისხმებოდა რომ უნდა დაეთმო სამკვეთს ეს ხუთი რაიონი, უნდა მომხდარიყო ის სხვა პუნქტებიც არის მოსახლეობის დაბრუნება, სტატუსის განსაზღვრა და სხვა. მაგრამ ეს დოკუმენტი იმიტომ ახსენე რომ დღემდე ეს დოკუმენტი არის საყრდენი, ასე ვთქვათ, მინსკის ეგრეთ წოდებული მინსკის ჯგუფის მუშაობისა, რომელიც ვითომ აგვარებს ყარაბახის კონფლიქტს. მინსკის ჯგუფის თანათავმჯდომარეები არიან მოგეხსენებათ ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი და საფრანგეთი. ამ მინსკის ჯგუფის მუშაობას დიდი მნიშვნელობა აქვს არა შედეგების მიხედვით, არამედ ჩართული აქტორების მიხედვით. და მოკლედ საბოლოო ჯამში დღეს ისეთი ვითარებაა შექმნილი, რომ აღარც მინსკის ჯგუფი აინტერესებს და არავის თვითონაც კონფლიქტის პერიოდში და არც სხვა ბევრი რამ. Მაგრამ ეხლა მე მინდა ეს ცოტა ისტორია. მოკლედ წლების განმავლობაში სულ იმაზე იყო ლაპარაკი აზერბაიჯანის მხარედან და სოფლის თანამეგობრობის მხარედან, რომ სომხეთს უნდა დაეთმო ეს შვიდი რაიონი, ან ხუთი რაიონი მაინც, ხუთი პლუს ორი, რაღაც ფორმულებს იგონებდნენ, სომხეთი ართმობდა. თავის დროზე ლევონტერ პეტროსიანმა 90-იან წლების ბოლოს სომხეთის პრეზიდენტმა მაშინდელმა წერილი დაწერა. Ეს ის მომენტი იყო, როდესაც წყალი ჰქონდა შეყენებული და პრაქტიკულად წასული იყო უკვე პოლიტიკიდან. Და ეს უდათ იქ აღწერა, რომ ძალიან ცუდად მოგვიბრუნდება ეს ყველაფერი, თუ ჩვენ ამ გადაწყვეტილებას არ მივიღებთ, თუ ჩვენ ყველაფერს დავტოვებთ სტატუს კვოს რეჟიმში. Ანუ არ შევასრულებთ მინსკის მადრიდის ხელშეკრულების გადაწყვეტილებებს და ყველაზე მნიშვნელოვანი არ გამსაზღვროთ სტატუს ყარაბაღისას. ხოდაშორის ჩვენი საზოგადოების დიდმა ნაწილმა არ იცის, რომ სომხეთს არ უღიარები არასოდეს ყარაბაღის დამოუკიდებლობა. ეს არის პარადოქსალური მოვლენა, მაგრამ გასაგებია პოლიტიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ამის აღიარება და აზერბაიჯანის ასე ვთქვათ ხელის ჩაქნევა მინსკის ჯგუფსა და ყველა საერთაშორისო გადაწყვეტილებებზე ერთი იქნებოდა. Ну, მოკლედ ასეათ ისე აღიარებული არ აქვს. Აი, დღემდე მოვედით ამ სიტუაციაში, მაგრამ მე მაინც დარწმუნებული ვარ, მიუხედავად იმისა, რომ წლების განმავლობაში აზერბაიჯანის ხელისუფლება ცვლიდა რიტორიკას, უფრო და უფრო მილიტარისტული ხდებოდა, უფრო და უფრო რაც ნათობის ფასი ესე იგი საშუალება მისცა, რომ მათ შეექმნა ძლიერი ეკონომიკური ბაზა, უფრო და უფრო გაიზარდა შესყიდული იარაღის რაოდენობა. როგორც ხდება ხოლმე რუსეთი ორივე იარაღს აწვდიდა აზერბაიჯანს უფრო
უფრო ძვირად, სომხეთს უფრო იაფად, თუმცა სომხეთი კაბალაში გავდა ამით, რადგან ცესხათ მიცემული ფულით მერე იარაღს აძლევდა. Da, მოკლედ შეერაღება მიდიოდა ინტენსიურად. Ამას ყველაფერს დაემთხვა ჩვენი მეზობელი თურქეთის ხელმძღვანელობის ახალი იდეოლოგია, რომელსაც პან ოსმანისტური იდეოლოგია შეიძლება დავარქვათ. Ეს ნიშნავს ოსმალეთის იმპერიის აღდგენას, გავლენების აღდგენას უკაცრავად, არა გავლენების აღდგენას იმ სივრცეში, სადაც ოსმალეთის იმპერია იყო დავიძროზე განთავსებული. Ეს ნიშნავს იმ გეგმის რეალიზაციას, რომელსაც ქვია ორი სახელმწიფო ერთი ხალხი, ესეც ერდოგანის ესე ვთქვათ იდეა, გულისხმობს აზერბაიჯანში და აზერბაიჯანში თურქეთში მაცხოვრებელ ერთ-ერთ იგივე ხალხს, როგორც სხვადასხვა სახელმწიფოში. დიდი თურანის იდეის აღდგენა, მოკლედ ბევრი სხვა ასე ვთქვათ ჩანაფიქრი, რომელიც ჰქონდა თურქეთის ხელისუფლებას და ნელ-ნელა დაიწყო ამისი რეალიზაცია. თუ ატყობთ, ერდოგანის პოლიტიკა არის აბსოლუტურად ავანტიურული და ის ცდილობს, რომ გაატაროს რა თურქული თემა, თურქული ეს ახალი ნეოოსმანისტური იდეოლოგია, არ ეპოვება საკუთარ მოკავშირეებთან თუ პარტნიორებთან დაპირისპირებას. ამის მაგალითია ხმელთაშუა ზღვაში საფრანგეთთან და საბერძნეთთან ურთიერთობის გაფუჭება, ამის მაგალითია რუსეთთან დაპირისპირება სირიის სივრცეში და ბევრი სხვა. მოკლედ, ნელ-ნელა გროვდებოდა ეს მუხტი. Da, როგორც ჩანს, თურქი სამხედროების და სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობის აქტიურობამაც გადაადგმევინა, გააბედინა აზერბაიჯანს სამნაბიტის გადადგმა. ეხლა უახლოესი ისტორიული მონაკვეთი ეს არის ის, რომ უცებ დაიწყო გაზაფხულში წრთნების მთელი კასკადი, რო ეთქვიან რეგიონში. შავი ზღვის აუზში ნატოს წრთნები, ამერიკის შეერთებული შტატების თაოსნობით, შემდეგ უკვე ასე იგი რუსეთის, ჩინეთისა და ზოგიერთი სხვა სახელმწიფოს მონაწილეობით კავკასია 2020, რადგანაც ასტრახანში ჩატარდა ეს წრთნები მის მიმდებარე ტერიტორიაზე, მაგრამ იდეოდ მიმდინარეობდა ამასობაში წრთნები ნახიჭევანის ტერიტორიაზე, აზერბაიჯანის, თურქეთის მონაწილეობით. ყველაფერი მოწმობდა, რომ რეგიონში მდგომარეობა იძაბებოდა. ივლისში მოხდა პირველი დაპირისპირება და მერე სექტემბერში დაიწყო ის, რაც დაიწყო. სტოშერის სექტემბერში დაიწყო 27 სექტემბერს, მაშინ, როდესაც 26 სექტემბერს რუსეთმა დაამთავრა თავისი წრთნები კავკასია. 26-ში დაამთავრა, 27-ში დაიწყო ომი. მაგრამ ჯერ მოდი მოусმინოთ მსმენელს, რომელიც რეკავს. გისმენთ? გისმენთ? მოგესალმებით, ხიდობისა ბატონო მამკა. ისმის უკაცრავად. ისმის. ისმის. მოგესალმებით პატივისცემით, მე ახლა გისმენთ ყურადღებით და ახლაც საოცარად ვცხოვრობ, როგორც ითქვია და საოცარ დროში და ესე იგი, რაც თქვენ ვთქვით, ეს პატივცემული ერდოღანი რაღაც ჩემის აზრით, მე როგორც ვფიქრობ, წარმოადგენს ერთგვარ ნაზავს მათი ყველაზე დიდი იმპერატორების, ვთქვათ, იგივე სულეიმან პირველი ჟურდებს და მურად მეორე სისხლის მელი. ანუ ის ის არის და ისიც დაჯერებული მესემაში, მაგრამ ბოლომდე ვერ ბედავს საბედნიეროდ, იმიტომ რომ უფრო დიდი მოთამაშე რუსეთი, ასე ვთქვათ, ამუხრუჭებს მას და აი მისი ძალიან საინტერესოა, სადამდე შეიძლება მივიდეს და კიდევ ერთს მოგახსენებ, დიდ დროს არ წავიღებ, მაგრამ ეს რაღაც ფიქრობ ძალიან მაინტერესებს. რუსეთის გავლენა მაინც დიდია, ამას ვაკვირდებით 2015 წელს და როდესაც აიგივე ნაროახჩენ ახსენეთ თქვენ ყარაბახის პრობლემა და ეს ნახჭევანი და ასე შემდეგ, 2015-ში მქონდა ბედნიერება პირველ ოლიმპიადა ყოფილიყო ევროპულზე, ну სადაც ახლა ფანტასტიკური თანხა დახარს ლიომა და ეთყობა ამითაც მოიგო გარკვეულწილად პუტინის გული, იმიტომ რომ იგუყურები მე თვითონ ჯიუდოს ხშირად ვეწერებოდი და პუტინი და ეს უჩახუბებულების ალიევი და ალბათ იქიდან დაიწყო ყარაბახის ჩაისახა საფუძველი მათი დაახლოების დამეგობრების და ალბათ იქ რაღაცა იმის ფერმის მახინაციების ერთმანეთში გარიგების საფუძველზე მოხდა, თავისთავად ხადია, მაგრამ აი ეს არის, იმიტომ რომ ესე იგი ეს პუტინს მაინც ეთყობა ბოლომდე ასუს ჩვენი იმიდან გასა, ასე ვთქვა და როგორ იქნება თქვენის აზრით, როგორ თქვენ ფიქრობთ, როგორც ყველაზე კაი სპეციალისტი კავკასიოლოგი, როგორც თქვენ მზარეთ, აი როგორ იქნება ჩვენი საქმე, იმიტომ რომ გასაგებია რომ ის აქ ამერიკის გავლენას და პროკავშირის არ დაუშვებს, თავისთავად ხადია უფრო შეამჭიდროა ეს ყველაფერი და აი ჩვენ
biro uhar să câte dana chance give mai îndată mai întâi chance grupul vor mai sporti dar nimitoro fitonare e ca copilul judo isti da cartele bidele uhar spori biroeli numeri ca usi ca cartele im subucțona și ia guabula zeda Robert Fido baze romelit biroul meu oriat gileb să nu carut și nu vei găru ca chestii cine ina tile beru se zăcheru moas mare zeș și nimam elu ke bidam zimet zona și ager ca usa ce cine bi da se ge are to aru vitam obi cu unda aies sicuarul este nazahuia tu upro, așa cum ați spus, upro sizmis romelit se gîtă nu uarvart, magram tu să ții rogăcta, își va, așa cum ați datuit, când upro sizmis mai săvit, tăcuște cursa cursește, tămogui bartunet. Hai să mai interesăm, dar rogori care băieți rogori care nu îi tardeba, este moale nebi. Echla, ce ni se gamu gamogui, echla să spui gîi pasurgem, sau boris rogori forma e care băieți, ai mediat cu enrovijdet puharta. Deci, ce lovdet, e ca și cum ați spus, e mitor, sigurul e politica și arseu, s-a setit sneba, martele ghitrat, politica și arseu, bizan și ce ni loba. Am hela situa, am sex de situa, dar le-am beus nici nu s-o dașe. Pagram, e ca mi-a ghitrat, trato, ca mama gonda buhari. Erter, titronizie, baza, cu altul, Lili Hammer, s-o le-am beus, tam așa, mohta e serom, erter, etapis, dam taure, bișemdec, și ochtit rusetis delegație. Mașina ar să o mie o artară pe Monhtalit, pe Gulis Mamboretas, Rotris Oms, dar i delegații sunt zvonele, potresari, federații, sapcioși, zalea Magaldo, tanum tebe, tanum tebe, uvaț. Mesmis, zaria, magram, nu dragă, e samo în daum taur. Moglet, nasu am mie o escație, dar o să ceamu arta la paracit, ce în conflict, de zase te leam tcorum, ce în vorunești dautmopt. Asta e culoarea, n-a chevrat cum robit. Vor unii stau tot, magram, Caucasia s-a arătat. Caucasia are geopoliticuri, așa cum ar fi nobatiki, era s-a spus un nou ihmaro. Rusul s-a spus trafei. Ai să te esari ca rusetist. Umnișnul nu are nici geostrategie, nici datul tuis regionie. Verea pritver datum, zanat, rondodet, cak mai șahedul, adamie nebi, vinț, itsnops. Magalitat Rusetis Genshtabis, Kegmas, Atas Hras, Othamotta Oritslisa, Smirtebaro, Simdena strategie, Latmishnovani Sivce, Ramis Datmoba, Gamoitsus, Rusetis Shavimits, Anija Dagibis, Ertimes Amedis Datmobas. Ehla, celi tema, da, Swadros Pisaubro, tam este o bază, tu interesi, Kekin, bat Magramitsu, da, taxi, Orul și Arar Sakme, care sacire, sascoslom, Nishnovobis, sacire, Bashia Sakme. Zalijam, ca interesu tema, Swadashiro Simitoro, mi-am magalitat, ce n-a dat, se găsesc, ca Damoki de Blobis Pirope, și eu s-a rusat, Damoki de Beli Sakam, ci poa, imperiu, ci da, utmut, cines, are ertim, Nishnovani, preferenție. Magram Caucasia este în dacă și rebit, dar a prins damptmobierele, iar stau partneri turchetistui, s-ar scuistui, sunt holot economicuri, ca cirueba, ta țala aițului susețe datmos, ta turchet, ta scoa regional urbota mașie, s-a americii și erte, uli state, bizda cine ti zgarda, amise și noda, ta vinam duilat arax. Am dus și orul și are sac, sa cirueba și e. Aba ghismet chideo, carchi, e hamoclet, sunt smeneli, oiseu, Kitro unde da smo unde da magram reklama ku aqs eterši da amitom gadavdot es 5 cuti des ambove. Kaukasia. Problemebi, riskebi da gamotsovebi. Radio Georgian Times i zarmogidgent Mamuka Areshidis saavtoro gadatsemas Kaukasiuri akcentebi. Vagzeleb chven gadatsemas, vidre gavagzelebdit, gavagzelebdebe piradat imis analiz ra moxta Qarabaghshi, kidev ert msmenelia gismet. Gismet. Gamarjobat batono Mamuka. Gamarjes. Pirvel rikshi ilotsat debyut am radioshi da rogor tsitqian შეიძლება ითქვას რომ სანთელ საქმეველი ევროკავკასიურ საკითხებში თავის გზას ყოველთვის იპოვის არა ევროაზიურს ევრაზიურს რა რასაც უფრო ჯობია არამედ ევროკავკასიურს დაი როგორც თქვით ეს ევროკავკასიულობა რამდენად განუგვივა ჩვენ მიუხედავად იმისა ამ საკითხთან იმასში რომ ხომალ გააკეთა ისე რუსეთმა რომ გამოიყენა სომხეთი იმაში რომ ნაბუქოს პროექტი აეთერებინა მისი მეშვეობით და შეექმნა პრობლემა ევროპაში გამავალ გაზ
Rame tu polonetma atkua ube rusetiz gazde uari, turketa tu cui agara interesit zis chadebuli, shaviz mili, shaviz guvashi imit, dorom mas esifi tertreba am proiectii da masat blomat gazi darceba, da akidan gamum dinare, mainz ragatsa rogortitkuian ipodla, su ara interesit da rusetizse, როგორც ჩვენ არ ვაინტერესებით მე-18 საუკუნიდან, როცა ხან შახაბასთან გვიღალათ ახან ტოტლებენი შემოვიდო ხანვინდა ხანვინდა. ყველაზე მთავარი ისიც რა არის, აი ჩვენ რომ გვაქვს ეხლა დღეს დამატებითი გაზი, ხომ არის ეს იმ ევროატლანტიკური ქვეყნების დამსახურება, რომ არა ეს პროექტი ჩვენი გაზის უფასო გაზის წილი მილსადენში არ გაიძებოდა და გაცილებით უფრო ძნელი მისაცემი იქნებოდა მოსახლეობისთვის ის 200 კუბამეტრი, რომელიც პრაქტიკულად დღეს მოსახლეობას ეძლევა და არანაირად არ არის ეს დღევანდელი ხელისუფლების დამსახურება რუსეთუნეს, რამე თუ ეს არის ევროატლანტიკური ქვეყნების დამსახურება, რომლებიც ცდილობენ რომ საქართველო იყოს ჩართული ყველაზე კაი პროექტებში და არ გაასაღონ ის პროექტი პატარა სახელმწიფო რუსული პატარა იყო, არამედ პატარა სახელმწიფო გასაგებია და ძლიერი ეკონომიკა ეს როგორ ჩურს სურს ნატოს ქვეყნებს, გინდა ნატოში შესაძლებელი კავშირები ასევე ამერიკის სპორტთან მიმართება. ხო, ესე იგი აფხელა მე სულ მაქვს 30 წუთი. ჩემოკეთილო ამდენს თუ ილაპარაკეთ, მაშინ მოდი და აქ ილაპარაკე ბარაგა, იმიტომ რომ ვერ ვასწრებ საზოგადოების სხვა ინტერესების დაკმაყოფილებას. ისე ზოგ რამეში გეთახმები, ზოგში არა, ბუნებრივია. ეხლა რაც შეეხება ცნების ამბავზე გავჩერდი, როგორ ტარდებოდა პარალელური ცნები, ეს ქართული საზოგადოების ყურადღების ფიგმა ალბათ დარჩა, კიდე ერთხელ ასტრახანში ატარებდნენ რუსები თავის ცნას, ნახიჩევანში აზერბაიჯანი და თურქები თავის ცნას, შავ ზღვაში ესე იგი ამერიკის შეერთებული შტატები და მისი მოკავშირეები თავის წრთმებს, ჩვენ როგორც ყოველთვის აქვეყავით ესეთი გაურკვეველ მდგომარეობაში, 26 სექტემბერს დამთავრდა წრთნები ასტრახანში და 27-ში დაიწყო ომი. მე ამით ისმის თქმა მინდა, რომ ყველა ყველაფერი იცოდა, რომ ასეთი ტიპის გაგრძელება შეიძლება ჰქონოდა ივითარებას, რომელიც სამხრეთ კავკასიაში შეიქმნა. ბევრი კითხვაა ძალიან ყარაბაღის ომთან დაკავშირებული მხარეების მოქმედების თვალსაზრისით. ბევრი საინტერესო რამ იყო გამოიკვეთა, მაგალითად ის, რომ აზერბაიჯანი მაქსიმალურად ცდილობდა, რომ რელიგიური ელფერი არ მიეცა ამისთვის, რომ იმდენ იქნა აზერბაიჯანის ხელისუფლება, რომ სირიაში მეომარი აზერბაიჯანელი, ეროვნებით აზერბაიჯანი მუჰაჯირები არ შემოუშვა. აზერბაიჯანში ისინი თურქეთის ქალაქ გაზიანთებში დააკავეს და არ გამოაწარეს საზღვარზე. ამავე დროს სირიელი, ეროვნებით სირიელი მუჰაჯირები, მოჯახედები, აპატიეთ შემეშალა, მოჯახედები ჩამოვიდნენ საომრად. მოკლედ ეს ძალიან საინტერესო იყო. მე კითხებია თვითონ, რომელიც სომხეთის მიმართ ისმება, რატო იყო ცნობილი მათი სამხრეთის დაცვის მიმართულება ესე მოშიშრებული და რატო არა მოქმედდა ის თავდაცვითი ზღუდეები, რომლებიც მათ წესით უნდა ქონოდა და შექმნილი ქონოდა. ყოველ შემთხვევაში ამის თაობაზე მუდმივად იყო საუბრები. ნუ ბევრი კითხვა მოკლედ. ასე თუ ისე მხარეებმა ყველაფერი გადასარევად იცოდნენ, რომ ასეთი რამ შეიძლება მომხდარიყო, დადგა ის შედეგი, რომელიც დადგა. მაღალმა ტექნოლოგიამ აჯობა, ასე ვთქვათ, თავდაცვის იმ საშუალებებს, რომელიც ჰქონდა. ბუნებრივია, სომხეთში მუდმივად სვამდნენ კითხვას, რატო არ ეხმარებოდა რუსეთი. ფორმატისთან გასაგებია, რომ ფორმატის მიხედვით რუსეთი ვერ დაეხმარებოდა. ეგრეთ წოდებული კოლექტიური უშიშროების ძალების ფორმატი ამის საშუალებას არ აძლევდა. ეს არის აბრევიატურა ODKB, მოგესწრებათ. ამის საშუალებას არ აძლევდა, იმიტომ რომ ამ დოკუმენტის მიხედვით რუსეთს აკვალდებულება დაიცვას თავის მოკავშირე სომხეთი, ოღონდ სომხეთის საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით აღიარებულ ტერიტორიას. თუმცა ჩვენში რო დარჩეს, რუსეთი მაინც ეხმარებოდა სომხეთს სხვადასხვა ფორმით და შეიარაღებას, მაგრამ ეს იყო და ეს პოლიტიკური თვალსაზრისით მისი დახმარება შეზღუდული იყო. ასე ფიქრობენ ერევანში მოაზროვნე ხალხი, მაგრამ ეს აქ მესამე ასპექტი. მე მაინც მგონია, რუსეთმა კონდიციამდე მიიყვანა ვითარება იმისათვის, რომ ჩარეულიყო იმ მომენტში, როცა საჭირო იქნებოდა. ჩარეულიყო მაშინ, როდესაც შესაძლებელი იქნებოდა მისი 30 წლიანი ოცნების რეალიზაცია, ეს იყო სამშვიდობოების შეყენება კონფლიქტის მხარეებს შორის. თან სამშვიდობოები უნდა ყოფილიყო მისი და არა თქვა მინსკის ჯგუფის წარმომადგენელი ქვეყნების, ანუ ამერიკის შეერთებული შტატების, საფრანგეთის.
და გარდა ამისა მაქსიმალურად უნდა შეეზღუდა თურქების აქტივობა. მოკლედ ასე თუ ისეა საზოგადოება მიწის როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი დღევანდელი მოცემულობის მიხედვით, აი სამშვიდობოები დგანან, შეიქმნა მონიტორინგის ჯგუფი, უამრავი უბედური ხალხი, როგორც ყოველთვის რჩება ხოლმე ესეთ ვითარებაში, დიდ პოლიტიკას ყოველთვის ეწირება ხოლმე პატარა ადამიანების ბედი და სურათი გვაქვს ის რაც გვაქვს. ყოველთვის სვამენ ხოლმე კითხოს, ვინ მოიგო ამ დაპირისპირებაში, როგორ შეიცვალა გეოპოლიტიკური სურათი. დაპირისპირებაში უნდა გითხრათ, რომ წარმატებას მიაღწია, ჩემი აზრით, ეს ჩემი აზრია, აზერბაიჯანმა, რუსეთმა და თურქეთმა. თურქეთი 100 წლის პაუზის შემდეგ დაბრუნდა სამხრეთ კავკასიის სამხედრო პოლიტიკურ სივრცეში. მონიტორინგის ჯგუფით იქნება, მომავალი ბაზით იქნება, რომელსაც ახლა პროექტებენ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ოღონდ არა ყარაბახის, არამედ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, თურქულ ბაზას. თუ რა ფორმით იქნება, ასე თუ ისე თურქეთი დაბრუნდა. ასევე რუსეთმა მოახერხა სამივე სამხრეთ კავკასიის სამივე ქვეყანაში სამხედრო წარმომადგენლობის შექმნა. ესე წარმატება. ესე იგი წარმატებულია აზერბაიჯანი, რომელმაც დაიბრუნა 7 რაიონი და პლუს ყარაბაღის 1/13. წარმატებულია თურქეთი, წარმატებულია რუსეთი. წარმატებელია სომხეთი. ეს ჩანს ერთი შეხედვით. და არა იმიტომ, რომ მან დაკარგა ყარაბაღის 1/13 და თქვა ეს 7 ტერიტორია, 7 რაიონის ტერიტორია, არამედ იმიტომ, რომ უაღრესად დამამცირებელი პროექტი შეიქმნა მის ტერიტორიაზე სავაჭრო კორიდორი თურქეთსა და აზერბაიჯანს შორის. ამას არ ქვია თურქეთსა და აზერბაიჯანს შორის, შეიძლება ესე პირდაპირ. ეს არის ნახიჭევანს აკავშირებს დანარჩენ აზერბაიჯანთან, მაგრამ ნახიჭევანი და თურქეთი მოგესალმებით ერთმანეთის მეზობლად არის განლაგებული და ეს იქნება თურქულ-აზერბაიჯანული სავაჭრო კორიდორი და ის შეიქმნა სომხეთის სამხრეთ სომხეთის ტერიტორიაზე. ისე უნდა გითხრათ, რომ ეს იმ ტერიტორიაზე, რომელშიც აცლეულების, ასლეულების განმავლობაში ზანგეზურის მხარეა, აცლეულების განმავლობაში ძალიან ბევრი მუსულმანი მოსახლე ცხოვრობდა. და ახლობით 80,000 კაცი აიყარა იქიდან 1990-იანი წლების დასაწყისში და წავიდა აზერბაიჯანში ტოლვილის სახით. აი მოკლედ წარმატებას მიაღწია სამ ქვეყანამ, ერთი წარუმატებელია. ეხლა კითხვა არის, გამარჯვებული ვიღაა. მე ვერ ვიტყვი რომელიმე გამარჯვებულია, იმიტომ რომ აზერბაიჯანმა ბოლომდე ვერ მოიგო და გაგიკვირდებათ, მაგრამ სომხეთმა ბოლომდე არ წააგო. სომხეთს დარჩა ყარაბაღის 2/13, ისე რომ მისი ადმინისტრაცია აკონტროლებს იმ 2/13, სადაც დგანან სამშვიდობოები. აზერბაიჯანმა ვერ მიაღწია ბოლომდე თავის მიზანს და ყარაბაღი ვერ დაიბრუნა. ფაქტია. თურქეთმა ვერ მიაღწია საბოლოო თავის მიზანს და ვერ დადგა როგორც სამშვიდობო ჯარები ვერ ჩააყენა ყარაბაღში. თუმცა დღემდე ამბობს თურქული ელიტის წარმომადგენლები, რომ ჩვენ ამას გავაკეთებ და დღემდე იწერება ეს თურქეთის პრესაში. რუსეთმაც ვერ მიაღწია გამარჯვებას, იმიტომ რომ მან ვერ მოახერხა თურქული ინტერესების შეჩერება სამხრეთ კავკასიაში. მოკლედ, ბევრი რამ არის, ასე ვთქვათ, ჯერ კიდე კითხვის ნიშნის ქვეშ. და აი გეოსტრატეგიული და გეოპოლიტიკური ალბათ უფრო ცვლილებები იმას გეოპოლიტიკური ცვლილებების იმით მინდა ხალხზე გავუსვა, რომ ეს ცვლილებები არის პროცესში. ეს არ არის დამთავრებული ცვლილებები და აი ეს ცვლილებები ზუსტად საქართველოს შესაბამისი სურვილის, პოლიტიკური მოქნილობის და თავარი სიბრძნის შემთხვევაში მანევრის, კარგი მანევრის საშუალებას აძლევს. ერთ-ერთმა სვენელმა მკითხა, რომ ჩვენ რა შანსები გვაქვს ამვითარებაში. ამვითარებაში კიდევ ერთხელ მეორებ, მანევრის საშუალება, მანევრის სივრცე გვეზდება. იმიტომ რომ რუსეთისთვის თუ სხვისთვის, ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, ჩვენ უფრო საინტერესო ხდებით. საინტერესო არამხოლოდ ჩვენი ტერიტორიით, არა ჩვენი განლაგებით, არამედ ჩვენი რესურსით. ადამიანური რესურსი იქნება, საზღვაო რესურსი, ეკონომიკური რესურსი და ასე შემდეგ. გაგეცინებათ ახლა ამას რო ლაპარაკობ, მაგრამ ეს ასეა. ასეა თუნდაც, იმიტომ რომ აი ამას როცა მეკითხებიან, რომ რით არის პატარა საქართველო, რით შეიძლება საინტერესო იყოს. როგორც პლაცდარმი, როგორც შემკვრელი რგოლი კავკასიისა. სხვა შემთხვევაში რასაკვირველია, რა ვიტყვი ახლა ამერიკის შეერთებული შტატების
Chiară, într-o patara cu Ernest, liderii țar ce am avut eu, dar asta trătul lui Tarebași, Sakartveloși, dobrot, S are ce imo să zrebe, S are să tocat, mulțumul lui din gamă din are. Poglet, asta e tu isie Sakartvelos ak seriozuli manevris șanse. Ramdinat gamoiqenebs ama Sakartvelos khelisupleba diplomatiul corpus, es ucas usqva sakitxia. Chota khnes sitqva sibrzne vaxsene. Ode ekhla politikuri sibrzne mogesneba tqolas ver motkho. Mi ar vitsi rogor gamoiqenebe, magram șansi namdvilat ari. Es rats sheekheba chvens șansebs amvitarebashi da kidev erti ram minda gitkhrat. Dit politica și șemtchovit, ara perichteba. Es moulodnele, pașele, baikos, esatuis nabiji, politicuri nabiji, amatuim cuernis, amatuim politicuri jupisa, șele baikos, moulodnele, sakmeș ciauheta, vei da mianis, da, ar smicui, simitoro, cartulis a zogadoe, baise, rogos, soplius a zogadoe, bebi. Tauzi socialuri probleme vitarie, tu spate pis probleme vitarie, dacă ai bolide, sam zoharot. Bolom de arciția, holme, realobași, reacte, vedeți, dar este bunebrivi, absolut, taurobas, imitom mirceu, helisoplebas, imitom cumni, roman, tavistauze, aivosit, cuernis, martvis, pasul, zgrebuba, bunebrivi, rez. Dacă ne gamăm din ele, halfi, tavisakmeticos, dacă e bun, halfi, sakme, helisoplebis, control, dar ara cuernis, martua. Magram, esima se arnișna, usrom. Chiar și opreba și copma adamia nebma, stavi stav ze moirko. Mogă să ne bat teli politicul schovreba, stavi stav ze agon, dar titon șeknant, triste srigi, se tiro, melic Matija Zrit, corpanis pisari, nici ne-au dovani. Anu, asta cu vele triste srigi, se nic nu ia, mă gram, ca fi mito marilo a controlos. E swaga da semis tema, asta de problema, schovre ne pisari, mă gram. Vem inda, i se da obrunde, Trevandel realobas, da, ce mi-am spus, natcoam situl, natcoam situl, natcoam situl, revizia mea va fi, nu e sari, isrom, ce în manevri s-aș voleba, da, ce. Da, guac. Moțemul obare este. Tres, rațarunda ahlobeli partnere bihman, ertmanetis, ta ormoț miliardieni, sa sa condo, brun va conda, ertmanetis, economicului, bes, economicului tema. Partnerul Conde Tertmane, ce vor să-l useti de turcheti, eu ha dau tamisa, da, vegetarii ce mi le-a ghitat, sunt frate ca o casie, sirce și vreau să desfăr mă la varagebe, turcheti de ruseti. Mi-am zis, am zis, la erti factori, da, e mata, nelnela, e stare Iran. Iran, romelis, princip și aia procesul, ureba, ureba, guerti, da, țalena, scanisti, da, rogul ceans, imitorul trez, trebuie de la Iran, nu presta și țalien intensiv urat mim din areops, analizi vitarebisa, Karabahši șeknili vitarebisa, da, hipoteze bis, da, neba, i mista obaz, rogor gamitarde movlenebi, da, zalijam mișnovani faktori, Iranis faktoris čartva, am sakmeši, rogont, rogor samšvidova faktoris. Peuri, iranuli media, sašvoleba, pedali reba saftens, ideiserom, Teherani, gahtes, samșidobo, molaparagebis, centri, azerbaijanevs, da, somhepșoris. Nu, este zgapari, e magram. Este ahlobit, este tipul formula, romeli, ce stava za Sakartvelos, helisupleba, mhareevs. Echla, iranis, helisupleba, sa zigi se vea unde, da, tvașuris, mohaut, magalitatul, aic Sakartvelos, helisupleba, mzamuah, e magram. Sad Sakartvelos, tavisi, gaulenebit, regionul politica, și sad chuen, Iran. Nu, s-a interesat, principiul și magram. Este inițiativa, inițiativa, imistvisru. Ardei cargo siriani politicuri rucaze, romasat, trebuie de limot să mă bis, romasat, trebuie de limot să mă dobis, octavozops. Anu, mechidele scobim Europei, am geopoliticul sulebe și romalit prescleba region și coela ta interese bulia, si scolse ulat, imisat usro, e sulebe bi madgare și armohtes. America și Ertebul State pe Ikneba, Europa și Ikneba, Turcia pe Ikneba, nu rusat, Italia, Slavat, Iran, Ikneba, tu scoa. Dar adică n-ase timp orietzmis principii șeikna, kide vertholi mi vorb, manevri sașeleba, bevratul pro tavisupalie, da, bevratul pro partova. Pogled, tagalguli araperi arari, arcertim haristvis, kamarčebul, kadam zvote kamarčeba, vercertva vermi akcija, probleme bi kide u pro kamdzapta, da, nahot tego gamitar de bam, to sad zlisit. Mole ne bi mi picro pro. S-a interesat procesul unde dau acuitet, unde sunt movestele, bitam, s-a interesat procesul gamitarebas, etadetirat, cu satkenia, punebrevia, sau cred că Caucasias,
დაემატა კიდევ ტოლვილების ახალი დიდი ნაკადი. Უკვე ტრადიცია იქცა. ბოლო 30 წლის განმავლობაში სამხრეთ კავკასია ტოლვილების და იძულებით გადაადგილებული პირების გარეშე სამწუხაროდ უკვე წარმოუდგენელი, რაც ძალიან ძიმე, იმიტომ რომ საშინდელ თურტყამს სამხრეთ კავკასიის ეკონომიკას მთლიანად, მომხიბლაობა საინვესტიციო მომხიბლაობა და სხვა ეს ყველაფერი ძალიან კარგად იცით. Плюс ამას ემატება ეს პანდემიის ვითარება, რომელიც ისეთივე ძიმეა ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, როგორც საქართველოში. Აი ეს არის მოცემულობა დღევანდელი ჩემი აზრით, რაც გვაქვს და დანარჩენს ახლა მოვლენების განვითარება გვიჩვენებს. ესე იგი, მე ვფიქრობ, რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია ამით დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. საინტერესო იქნება თქვენი აზრი. რამდენად თქვენთვის მისაღებია ასეთი ფორმის გადაცემა თავის შინაარსით და მომავალ სამშაბათს ამავე დროს ისევ შევხვდეთ ერთმანეთს და გავაგრძელოთ თქვენს დაგაინტერესებთ. კარგად ზრუნავთ. კავკასია, პრობლემები, რისკები და გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას კავკასიური აქცენტები.